საქალაქო სასამართლოში დღეს ცოტნე გამსახურდიას პროცესი გაიმართება. საქმე ხება გამსახურდიას მიმართ წარდგენილ ბრალდებას, რომელიც სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებას ითვალისწინებს. საუბარი 1999 წელს მომხდარ შემთხვევაზე. გამსახურდიას ადვოკატის კეთი ბექაურის თქმით, მოცემულ საქმეს ხვაურ ბრალდებასთან ერთად, რომელიც გამსახურდიას უკვე მოეხსნა, გრიფით საიდუმლო ადევს სასამართლო დღეს ბრალდების მოწმეებს დაკითხავს. დღევანდელ მართოს ხდომაზე ველოდებით, რომ გამოცხადებიან ბრალდების მოწმეები, რომელთაც დაკითხავს სასამართლო, თუ კი ისინი მართლაც მოვლენ, ასევე დაკითხავს დაცვის მხარე და შემდგომი სასამართლოს ხდომაზე ალბათ უკვე გადავალთ სასამართლო მოხდება მტკიცებულებათა გამოკლება და შემდგომი პროცედურულად უკვე სასამართლო, ეს არის კამათი მხარეთა.